Ახალი სეზონის დადგომასთან ერთად კანს განსაკუთრებული მოვლა ესაჭიროება იმისთვის, რომ ჩვენი კანი იყოს მოვლილი, ლამაზი, მბზინვარე, არ იყოს დაჭიმული და შეინარჩუნოს ელასტიურობა, აუცილებელია სწორად შერჩეული დამატენიანებლების სწორად გამოყენება. Რომელი საშუალებების გამოყენება საჭირო, რომ სწორედ ასეთი იყოს კანი, როგორც აღნიშნე და კარგად იკვებოს, ამას გვეტყვის უკვე ჩვენი სტუმარი, ზაზა თელია, ჩემთან ერთად. Გამარჯობა, ზაზა. Modi, პირველ რიგში გვითხარი, როგორ შევურჩიოთ დამატენიანებელი კანს? Რა ტიპის კანს როგორი დამატენიანებელი უხდება? Ჩვენ ხშირად გვისაუბრია, არსებობს სხვადასხვა ტიპის კანი. Ну, შეიძლება იყოს სიმშრალისკენ მიდრეკილი, შეიძლება არ კონდეს პაციენტს, თვითონ ადამიანს არ იყოს პაციენტი, უფრო სწორად, ანუ არ კონდეს დაავადება, მაგალითად ისეთი როგორც არის ხო, ატოპიური დერმატიტი, იმიტომ რომ ატოპიური დერმატიტი ასევე კანის სიმშრალესთან ასოცირებული პრობლემა და კუნალობის ქვაკუთხედს ამ შემთხვევაშიც კანის დატენიანება წარმოადგენს. Ანუ კანის სიმშრალის შემთხვევაში ყველა ვარიანტში ჩვენ უნდა დავაკვირდეთ ინგრედიენტებს, ანუ შემადგენელ ნივთიერებებს, რა შედის შიგნით. Ასევე ვიქცევით იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ გვაქვს მაგალითად ცხიმიანი კანი, ან მაგალითად გვაქვს გრძნობიარე, ანუ სენსიტიური კანი. Ну, მოკლედ რო გამოვყოთ, ну, თუ ჩვენ სახეზე ვისაუბრეთ, შეიძლება იყოს მშრალი კანი, შეიძლება იყოს ნორმალური ტიპის კანი, გრძნობიარე, ცხიმიანი კანი და კომბინირებული. ნორმალური, მგრძნობიარე, ცხიმიანი, კომბინირებული. აი ამ ხუთი ტიპის კანს როგორ ვურჩევთ დამატებით? Ну, პირველ რიგში ჩვენ აღვნიშნოთ მშრალი კანის შემთხვევაში. Модით აქ განვიხილოთ როგორც სახის კანი, ასევე, ну, მოკლედ ტანის ტორსიც, ხო? Ამ შემთხვევაში ჩვენ ну, ხშირად გვითქვამს, კიდევ გავიმეორებ, ზოგადად ვაკვირდებით შემადგენლობას, ამ შემთხვევაში ისეთ ინგრედიენტებს უნდა მივაქციოთ ყურადღება, როგორიც არის ზოგადად სამ ინგრედიენტზეა საუბარი, ეს არის გლიცერინი, მინერალური ზეთები და ეგრეთ წოდებული ფიტროლიუმი, ეს არის ვაზელინი, მაგალითად, აი მე ახლა რაც მიჭირავს ხელში ნორევა. Ну, ზოგადად ნორევას ეგზეანეს და ქსეროდიანეს ხაზი აქვს ასეთი, ანუ მშრალი კანისკენ მიდრეკილი. ეს არის მშრალი კანისკენ მიდრეკილი ხაზი, ამ შემთხვევაში ის შეიცავს ზუსტად სამივე ჩამოთვლილ ინგრედიენტს. Ანუ ჩვენ ხშირად ვამბობთ, ზოგადად არ აქვს მნიშვნელობა პროდუქტის ფასს, ანუ რა ფასის არის, უფრო ძვირი არასდროს არ ნიშნავს, რომ ეს აპრიორი უკეთესია, ანუ უფრო იაფასიანი შეიძლება იყოს, ბევრად კარგი შემადგენლობის, ვიდრე არის მაგალითად ძვირი პროდუქტი. ამიტომ დავაკვირდეთ ინგრედიენტებს, რა შედის. Უნდა იყოს გლიცერინი, მინერალური ზეთები, ფიტროლიუმი, თუ სამივე შეიცავს, ეს ყველაზე საუკეთესო ვარიანტია და ასევე ჩამონათვალსაც დავაკვირდეთ, რომ წინა მხარე, ანუ მოწინავე ადგილებში იყოს ეს ინგრედიენტები, აი შვიდეულში. ხო, აი შვიდეულში თუ შედის, ესე იგი სუყედ არის გაჯერებული მასში ეს პროდუქტები. ასეთია. კი, ამ შემთხვევაში ასეთია და ასევე აუცილებელია დავაკვირდეთ მშრალი კანის შემთხვევაში დასაბან საშუალებასაც. დასაბან საშუალების ინგრედიენტებსაც ვაკვირდებით, ну, პირველ რიგში რა უნდა აღვნიშნოთ? მშრალი კანის შემთხვევაში და ასევე როგორც გრძნობიარე კანის შემთხვევაში. მშრალი და მგრძნობიარე შეგვიძლია ერთ გავიხვანოთ პროდუქტის არჩევას. როგორც წესი, იმიტომ რომ მშრალ კანსაც და მგრძნობიარე კანსაც აი ესეთი ინგრედიენტები, როგორც არის მაგალითად პარფიუმი, ფრეგრანსი არ უნდა კონდეს. აი დასაბან საშუალებაზე მიდო და ზუსტად ეს მეთქვა, რომ ჩვენ თუ ის სუნზე მოგწონს, ესე იგი შეიცავს პარფიუმს და არ ვარგა, ხო? ანუ უნდა იყოს პარფიუმის გარეშე, აი მაგალითად ნახე, ამას აწერია, რომ არის unscented. Unscented ნიშნავს არასურნელოვანი, ანუ სუნის გარეშე. სუნის გარეშე ნიშნავს, რომ ის ჩვენ სუნზე არ მოგვეწონება, მაგრამ სამაგიეროდ ის არ გააღიზიანებს ჩვენს კანს და მშრალი კანის შემთხვევაში და მგრძნობიარე კანის შემთხვევაშიც იქნება საუკეთესო ვარიანტი. ამას ჩვენ ვეძახით სუბუკ დასაბანს, ანუ gentle cleanser. Gentle ნიშნავს თავისთავად, რომ ის არის პარფიუმის გარეშე, სუნის გარეშე და არაცხიმოვანი ალკოჰოლების გარეშე. აი ეს არის თავად ნიუანსი. ახლა ვისაუბრეთ მშრალზე და მგრძნობიარეზე. ცხიმიანი კანის შემთხვევაში რა ხდება? ცხიმიანი კანის შემთხვევაში ხდება ის, რომ უკვე ჩვენ ვაკვირდებით, რომ პროდუქტი იყოს არაკომედოგენური, ანუ მას უნდა ეწეროს როგორც წესი, რომ ის არის ნანკომედოჯენიკ, ანუ რას ნიშნავს არაკომედოგენური ინგრედიენტები? ეს ნიშნავს იმას, რომ ის არ ახშობს ფორებს, ასე ვთქვათ, ანუ ცხიმოვანი ჯიკვლის სადინებს არ დაახშობს, შესაბამისად ეს ცხიმი ადეკვატურად გამოვა,
ჩვენი კანის ზედაპირზე და მე ამ ცხიმს ჭირდება მოშორება. Ანუ პირველი, რომ ის უნდა იყოს არაკომედოგენური ინგრედიენტებს შეიცავდეს ისეც, რომელიც არის არაკომედოგენური და მეორე დავაკვირდეთ ინგრედიენტებს, რომლებსაც აქვს უნარი, რომ აი ეს ჭარბად გამოყოფილი ცხიმი ჩვენს კანს მოაშოროს. Ესეთებია როგორც წესი ალფა და ბეტა ჰიდროქსიმჟავები, მაგალითად ნორევას ხას აქვს, ოღონდ აქ არ არის ახლა წარმოდგენილი, უნდა შეიცავდეს ზუსტად აი ესეთ ნივთიერებებს, ანუ სალიცილის მჟავა, გლიკოლის მჟავა, ლაქტატის იგივე რძე მჟავა, აი ესეთი ტიპის ინგრედიენტებს, რომ მათ შეძლონ აი ეს ცხიმი ექსესიურად არის ძიმე და ჭარბად გამოყოფილი ცხიმი მოაშოროს ჩვენს კანს, გაასუფთავოს და მერე გამოვიყენოთ ასევე დამატენიანებელი საშუალებები, რომელიც არის ასევე არაკომედოგენური და ის არ იქნება გაჯერებული კომედოგენური ინგრედიენტებით, რომ არ შექმნას ამ შემთხვევაში პრობლემა. სხვათაშორის თვითონ რუჩთან დაკავშირებითაც და სეზონურად აი ზაფხულის პერიოდში, როდესაც რუჩს იღებენ, ნუ ჩვენ ეს გვისაუბრია და კიდევ ერთხელ ვთქვათ, შესაძლებელია ადამიანმა რუჩის მიღებაზე დააფიქსიროს, რომ თითქოს უკეთ გრძნობს თავს და ეს ხიმიანობა მოშრა კანი, მაგრამ ეს არის დამერწმუნდეთ უარესი. როგორც კი რუჯი გადაივლის, დაიწყება პრობლემები. ამიტომაც არის ხოლმე, რომ მაგალითად პაციენტებს, ვისაც აკნე აწუხებს და აკნე მოგეხსენებათ, არის ცხიმიანობა და ჭარბად გამოყოფილი ცხიმი. აკნე, ვისაც აწუხებს იმ პაციენტებს, ურჩევთ ხოლმე, რომ ზოგადად რუჯის მიღებაზე უარი თქვან. აი მაგალითად ჩაიტარეს მკურნალობა, მკურნალობის მერე რეკომენდებული გარუჯვა არ არის. Და მზისდამცავი იქნას გამოყენებული მუდმივად. გვითხარი მზისდამცავებსაც. Sana ვიტყვი მზისდამცავებზე, აი არის ხოლმე ხშირად, რომ აი მაგალითად პაციენტს ვეკითხებით, რომ ანუ ვეკითხები, გაირუჯე და მზისდამცავით ვირუჯებოდი, ანუ მზისდამცავით გარუჯვა არასწორია რეალურად, ანუ რეალურად უარი უნდა ითქვას რუჯის მიღებაზე. ჩვენ თუ მზისდამცავს ვიყენებთ და მზეს ვეფიცხებით, მზისდამცავი 100%-ით ვერ დაგვიცავს მზის ხილებისგან, თან მას სწორი გამოყენების წესები აქვს. აქვე შეგაწყვეტინებ, თუმცა შეიძლება არ ვირუჯებოდეთ, არ ვეფიცხებოდეთ, მაგრამ მოგვიწიოს ღია სივრცეში ყოფნა იგივე ზღვაზე, თუნდაც ქოლგის ქვეშ, მაინც აუცილებელია. მაინც აუცილებელია. Ну, სწორი გამოყენების თვალსაზრისით არის ის, რომ ну, თუ ვართ ინტენსიურ მზეზე, მაგალითად კურორტზე, 2 საათში ერთხელ უნდა მოხდეს ეს განახლება და თვითონ განახლების თვალსაზრისით ძალიან კარგი ვარიანტია სპრეის ან მისტის სახით. ეს მაგალითად მისტია, რომელიც არის წყალზე დამზადებული, ასე ვთქვათ, აი ეს შეიძლება იქნას გამოყენებული თმებზეც, იცი? იმიტომ რომ ჩვენს თმებსაც ჭირდება ცოტა შორიდან. შორიდან. ხო, აი დაახლოებით ამ აჰა, და თანაბრად ნაწილდება. ხო, თანაბრად ნაწილდება, შეგვიძლია ხელის დახმარებით შევიზილოთ. მისტია ეს რეალურად, ეს შეიძლება გამოყენებული იქნას თმებზეც, იმიტომ რომ თმებსაც სჭირდება განსაკუთრებით ქალბატონების თმებს, რომლებსაც აქვთ გრძელი თმები, დაცვა და სპრეის სახით შეიძლება კომფორტული იყოს გამოსაყენებლად. Ну, ემაუთი ეგრეთ წოდებული რაოდენობა, რაც უნდა დავიტანოთ მზისდამცავზე, ესეც გვითქვამს, ну, ეს არის დაახლოებით გოლფის ბურთის ხელა რაოდენობა, არც თუ ისე ცოტა რაოდენობა, ბევრი უნდა იქნას გამოყენებული, სწორად მოხდეს დაცვა. თუ გრძნობიარე კანი გვაქვს და განსაკუთრებით სახის არეში მგრძნობიარე კანი, მზის ხილები ძალიან უარყოფით ზეგავლენას ახდენს და ამ შემთხვევაში განსაკუთრებული ყურადღება უნდა მივაქციოთ მზისდამცავებს და ის უნდა იყოს მაღალი ფართო სპექტრის SPF 50-იანი და აქტიურად უნდა გამოიყენოს ადამიანმა, იმიტომ რომ თუ გრძნობიარე კანი გვაქვს, მზე არის ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში მტერი, აი ესეთი ტიპის კანის. ზუსტად ასეთია ნორევას პროდუქცია, რომელიც ჩვენს მეგობარ კომპანიაში ავერსშია წარმოდგენილი და 71 ქვეყანაში ასევე წარმოდგენილი ფრანგული ბრენდია ნორევა. არაერთხელ გვითქვამს მაყურებლისთვის, გამოირჩევა ხარისხით და შემადგენელი ინგრედიენტებით, ეფექტურია და ძალიან ფართო სპექტრი აქვს, ყველასთვის მორგებული, აკნესთვის აკნეზე მიდრე კილიკანი, გრძნობიარე, მშრალი, როგორც ზაზა მახსენა. მე მინდა კიდე ცოტა დრო გრჩებოდა, კიდევ ერთი რამ გვირჩიო და გვასწავლო შენგან, რაც კარგად ვისწავლე, რომ მნიშვნელოვანია დამატენიანებლის სახის დაბანის შემდეგ სწორად გამოყენება, ანუ სწრაფად, ხო? კი, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით თუ გვაქვს ჩვენ მიდრე კილება
simșralisken, anu simșralisken midrekili kani tu ari da ai gansakutrebit kideu am sezonze, rodesat zaphulidan shemodgomadgeba da anu klimati itsuleba da upro siciue modis, anu ciui klimati modis da ai gansakutrebit is adamianebi vinc mogzauroben uceut magaltat samsakhureobrivat tpili klimatis da ciui klimatis kveqnebshi khshiri mogzauroba ai es seriozul uarqopit gavlenas axtes matkanze rogor sesia es simshralebi mat atsuxebt kholme amito unda moxtes damatenianebeli sashualebis strafi gamoqeneba anu chven vezaxit amas dauqovnebli anu dabani shemdgom unda moxtes dauqovnebli anu e daaxlobt 1 tsuti gvaqs amistvis dro rom davitenianot rom man chaketos is datenianeb ase vko tsqali chvens kanshi amito dabani shemdgom dauqovnebli ase urchevt kholme patsientebs datenianebas ara aqs ase vko chezgudva Dreși orgeres minimumia, anu dilit da sagamos tabani shemdeg, imito ro taban adamian shchirdeba dreși orger minimum. Nu e hot tkveni profesiis adamianebs, kide upro metjer tu moxteba makiazis moshoreba, rats upro strafad moxteba, rogorc ki davasrulebt samushaos. Ეს რა თქმა უნდა, upro uketesi variant. Gasagebi, didi matloba, sazateli iqo chveni stumari da